Ոտնების წევრები აღნიშნავენ, რომ ისინი მეგობარ ქვეყანას ყველა ფორმით ეხმარებიან, თუმცა არაპირებენ უკრაინას რაიმე სახის იარაღი გადასცენ. ოპოზიციის წევრები კი ქართული ოცნების საგარეო კურზე კითხვის ნიშნებს კიდევ ერთხელ სვამენ და ხელისუფლებას მოუწოდებენ, გაუწიონ დახმარება მეგობარ ქვეყანას. Რა თქმა უნდა, აქვს უკრაინულ მხარეს და როგორია საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური პოზიცია თემის დეტალები ჩემი კოლეგა მერა პაპაშვილი შემოგვერდება. მერა, პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. Kartuli ოცნება ამბობს, რომ უკრაინა მეგობარი ქვეყანაა და ამბობენ, რომ ყველანაირ დახმარებას გაუწევენ, თუმცა ფიქრობენ, რომ მათთვის იარაღის გადასემა ფაქტობრივად ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნის ტოლფასი იქნება. ოცნებაში ამბობენ, რომ უკრაინაში დაწყებული ომის შემდგომ მათ ყველანაირი დახმარება გაეწიათ, მათ შორის საუბარი არის ჰუმანიტარული ტვირთის გაგზავნაზე. რაც შეეხება თავად მოთხოვნას, უკრაინის საქმეთა დროებით მარწმუნებულმა საქართველოში ანდრეი კასიანოვმა გუშინ ჩვენს ეთერში კიდევ ერთხელ ისაუბრა და აღნიშნა, რომ ახლა უკრაინა საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში არის. Mat ჭირდებათ იარაღი, ამიტომაც ახლა მათ აქვთ თხოვნა, რომ ჩვენ გადავცეთ მათ გარკვეული სახის იარაღი. Აქ საუბარი არის ბუკის ტიპის საჰაერო თავდაცვის სისტემაზე. Მივყიდოთ მათ, რაც იქნება შვება მათთვის, თუმცა კასიანოვი აღნიშნავს, რომ მათ ამ მოთხოვნაზე თავდაცვის უწყებას ამ დრომდე პასუხი არ გაუცია. Თავდაცვის სამინისტროს მისამართზე უკვე 30 ოფიციალური მოთხოვნა. უკრაინის საელჩოს მიერ ბოლო იყო გაგზავნილი 12 იანვარს და მოთხოვნები უპასუხოდ დარჩა. Ჩვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება მოხდეს იარაღისა და სამხედრო ტექნიკის გადაცემა ან შესყიდვა. უკრაინა ადასტურებს მზადყოფნას, შეისყიდოს ისინი საქართველოსგან ურთიერთსასარგებლო პირობებით. Მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ უკრაინა ეწინააღმდეგება ამ საკითხის საქართველოს შიდა პოლიტიკურ დღისწესრიგში გამოყენებას და ოფიციალურად უარყოფს ნებისმიერ ბრალდებას. Საქართველოს რუსეთის ფედერაციასთან ომში ჩათრევის მცდელობასთან დაკავშირებით. Როგორ უნდა გესიამონოს ის, რაც ხდება უკრაინაში? კატასტროფა ხდება, ხო? ომი და უბედურება. ჩვენ ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე მხარს უჭერთ უკრაინას, უკრაინელებს, უკრაინელ ხალხს და გვინდა კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა და უსურვებთ მათ მშვიდობას, მაგრამ საქართველო ომში ვერ ჩაერთვება. ჩვენ გვაქვს ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესი. კასიანოვი, მიუხედავად იმისა, რომ თავად არის რაღაც არაადეკვატური განცხადებების მოყვარული ადამიანი და არაადეკვატურია მისი საქციელი ქცევა განცხადებების ზოგადად, ეს არ არის კასიანოვის განცხადება, ეს არის გარკვეული ადამიანების ჯგუფის განცხადება. არ შეიძლება საქართველოს შეიარაღებას ან სამხედრო დანიშნულების საქონელს, პროდუქციას აწვდიდეს უკრაინას, ვინაიდან ეს არის ომში ჩართვის ტოლფასი. ოცნების მთავარი არგუმენტი არის, რომ თუ ჩვენ ამ კონფლიქტში დაფიქსირდებით რომელიმე მხარის გვერდით, ამ შემთხვევაში ეს გაზრდის იმის შანსს, რომ პროვოკაციების რიცხვი გაიზარდოს და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა ჩაერთოს ომში. ოცნების ამ მთავარი არგუმენტის მიუხედავად, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ამ დაპირისპირების დროს რუსეთ-უკრაინის ომში საქართველო არ არის მეგობარი ქვეყნის გვერდით, რაც გამოიხატება თუნდაც იმაში, რომ ჩვენ ამ დრომდე არ ვაძლევთ მათ იმ იარაღს, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენ არ გვჭირდება. Ფიქრობენ იმასაც, რომ საბოლოო ჯამში ამგვარი პოლიტიკის გამო საქართველოს სამწუხაროდ სულ მალე დაიშვება. მუდმივად საუბარია ომში ჩართვაზე, ეს არის პროპაგანდისტული ნარატივი. ჩვენ ნახეთ, რომ ეს ქვეყნები, რომლებიც ხარს უჭერენ უკრაინას მაქსიმალურად ჰუმანიტარული კუთხით, პოლიტიკური კუთხით, არც ერთი ქვეყანა ომში ჩართული არ არის ახლა. ამიტომ ეს არის ქართველოსების შეთხზული პროპაგანდისტული ნარატივი. საქართველოს მთავრობას არასდროს არავითარი სერიოზული დახმარება არ გაუწევია უკრაინასთვის. ერთხელ მილიონი ლარის ჰუმანიტარული დახმარება გაუგზავნა სურსათი და სხვა სახით და მეორე ამ კორდონებზე დიდი სამით წააწერა ინგლისურად საქართველოს მთავრობა და მეორეჯერ 100 მილიონი ნახევარი ლარის ანუ $300,000 ღირებულების გენერატორები. აქ ლაპარაკია ერთ რამეზე, რომ საქართველოს პრინციპულად არ დგას უკრაინის მხარეზე და 25 გენერატორი დარჩება ისტორიაში საქართველოს მთავრობის საჩუქრად უკრაინის მიმართ. საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან ტკიცე სამწუხაროდ პოზიცია, რომ არ გამოხატოს მხარდაჭერა უკრაინის მიმართ, ღია მხარდაჭერა. ეს გამოიხატება პირველ რიგში ქმედით ნაბიჯებში და აქ შედის ასევე ისეთი ტიპის დახმარება, რაც თქვათ უკავშირდება ამ ბუკების გადაცემას. არავინ არ ითხოვს ამას უფასოდ, კასიანოვმაც დაადასტურა ეს და არავინ არ ითხოვს საქართველოს ომში ჩართვას. ეს არის უბრალოდ გარკვეული მიზეზი, რომელსაც ან გასამართლებელი, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება აღარ გამოგონილა დაცხადებს.
Yaragis miçodebaz Andrey Kasyanovma randomime kuris cin isaobra masve moqva gamxmaureba misam ganxadebas natkva miiqo rom sakartvelo ver gadassems veravis yaragh tumsa gushina aghnishna Kasyanovma rom ak araris saobari yaragis chukebaze ak saobari aris miqidvaze rogor chans akhla akhla ukrainuli mkhare elodeba pasukhs mat ofitsialu ganxadebaze tumsa gassems tu ara pasukhs mat sakartvelos tavdatsis uzqeba es am etapze utsnobia.